მეგობრებო, მოგესალმებით. საჯარო გაშლა მინდა შემოგთავაზოთ თემით. რა ხდება ჩაფიქრებული ადამიანის ცხოვრებაში ახლა? რატომ არ გამოდის კონტაქტზე, ესეც ვნახოთ და რეალურად რას გრძნობს თქვენთან დაკავშირებით? ესეთი ნესკაფე 3-1 გავაკეთოთ, ხო? ანუ რა ხდება მის ცხოვრებაში, რატომ არ გამოდის კონტაქტზე და რეალურად რას გრძნობს თქვენთან დაკავშირებით. მაშინ სადამე 3 ვარიანტად საჯარო გაშლა ვფიქრობ საკმაოდ ინტენსიური იქნება. არ იქნება ეს მოკლე პასუხები, პრინციპში ძალიან იშვიათად თუ შორცის ფორმატით ავწერ თქვენთვის საჯარო გაშლას, მოკლე პასუხები ჩემ საჯარო გაშლებში არ არსებობს. პირველი ვარიანტი, რა ხდება ჩაფიქრებული ადამიანის ცხოვრებაში ახლა? მეორე ვარიანტი, რა ხდება ჩაფიქრებული ადამიანის ცხოვრებაში ახლა? მოდი ორი ვარიანტი იყოს და სამაგერად სიღრმისეული. მაშინ სადამე კარგად დააკვირდით ორივე ვარიანტს, პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი. ქვებიც დავალაგეთ თქვენთვის, რომ უფრო მეტად მარტივად მოახერხოთ არჩევა. და მოდით ახლა მე და თქვენ ვნახოთ რა ხდება ჩაფიქრებული ადამიანის ცხოვრებაში ახლა, პირველი, მეორე. ნახოთ რატომ არ გამოდის კონტაქტზე, ანუ ესეთი ადამიანები უნდა ჩაიფიქროთ, ხო? რომ არ გამოდის კონტაქტზე, კატათაგუბანას თამაშობთ, ხო? დახუჭობანას, დაჭერობანას, დამალობანას, სიჩუმობანას, რა ვიცი, ხო? ურთიერთობა, რომელიც ბევრ კითხვის ნიშანს ბადებს თქვენში და გაინტერესებთ რეალური პასუხები და მე შევეცდები ეს პასუხები თქვენამდე მოვიტანო. პირველი ვარიანტი. რა ხდება ჩაფიქრებული ადამიანის ცხოვრებაში ახლა? 6-იანების პენტაკლები. რა ხდება ჩაფიქრებული, ნახოთ რას ეხება მისი 6-იანების პენტაკლები, იმიტომ რომ ადამიანი მაქსიმალურად ცდილობს, რომ დაიბალანსოს ცხოვრებაში ახლა მისთვის პრიორიტეტი. ნახოთ 6-იანების პენტაკლები ზუსტად მინდა ვნახო. 6-იანების პენტაკლები რას ნიშნავს ამ შემთხვევაში? ერთი არკანით მინდა გავიგო. ადამიანი ანაწილებს, მოდი ასე ვთქვათ, საკუთარ რესურსებს, საკუთარ ენერგიებს, ყოველ შემთხვევაში ცდილობს, რომ გაანაწილოს ისე, რომ მისთვის ყველაფერი იყოს ცხადი, მისთვის ყველაფერი იყოს გასაგები. ადამიანი ახლა ცდილობს, რომ ყველაფერი თაროებზე დაალაგოს, იმისთვის, რომ გარკვეული ქაოსი, რომელიც მას შესაძლებელია ქონდა, ეს შეიძლება იყოს ფინანსური ქაოსი, ფინანსური პრობლემები, სადაც ადამიანი გარკვეული პერიოდი იყო ერთგვარ კრიზისში. ახლა შედარებით ეს კრიზისი არის გადალახული და ადამიანი ცდილობს, რომ თავის ფინანსები, ენერგიები, პასუხები, რესურსები გაანაწილოს ადამიანებზე, მოდი ასე ვთქვათ, სამართლიან. შეიძლება იყოს ვალებს აბრუნებდეს, არ არის ხო გამორიცხული. მოკლედ ადამიანმა რაღაცა chapter, ანუ თავი ჩახურა თავის ცხოვრების და ახლა ცდილობს, რომ რაღაცნაირად მიზანი აქვს ადამიანს, გზა არჩეული აქვს, მიდის ამ მიზნისკენ, მიიწევს ამ მიზნისკენ და მოდით ვნახოთ რა არის ახლა მისი არჩეული მიზანი, საით მიდის, იმიტომ რომ 3-იანების კვერთხები არ არის ცუდი არკანი, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანმა იცის რა უნდა ცხოვრებაში, თითქოს ეს კრიზისი უკვე ცოტა შედარებით გადაილახა და ახლა უნდა ადამიანს აიღოს გეზი, საით მიდის მისი გეზი, საით მიდის მისი გზა, აი ზომიერებისკენ მიდის. კიდევ ერთხელ საუბრობს არკანები იმაზე, რომ ადამიანს ჰქონდა რთული პერიოდი, ტრანსფორმაციული პერიოდი, მძიმე პერიოდი, რომელიც ადამიანმა უკვე უკან მოიტოვა, შეიძლება ასე ითქვას, გადალახა
და ახლა ადამიანი ყველანაირად ცდილობს, რომ მომაგრდეს, მოძლიერდეს ერთ კონკრეტულ ადგილზე, კონკრეტულ სივრცეში, კონკრეტულ რეალობაში, შეიცვალოს, ვთქვათ, თუ კი რაიმე არის შესაძლებელი, გაანაწილოს სწორად, დაალაგოს სწორად, იმიტომ რომ ადამიანი ახლა ყველანაირად ცდილობს თავის ცხოვრებაში კონდეს წესრიგი. მოდით ვნახოთ, განსაკუთრებით რომელ სფეროში უნდა ადამიანს რომ კონდეს ეს წესრიგი, ხო, კონდეს ეს ზომიერება, რომელ სფეროში უნდა ადამიანს ეს ყველაფერი. 13 არკანი, ხო, ისევ და ისევ მივდივართ ტრანსფორმაციისკენ, ტრანსფორმაცია სამიანების თასები. სამიანების თასები შეიძლება წავიკითხოთ როგორც შესაძლო სამკუთხედი, შესაძლო, ვთქვათ, ურთიერთობები, სადაც კონკრეტული ადამიანები აუთსაიდერები აღმოჩნდნენ და კონკრეტული ადამიანები დარჩნენ მის ურთიერთობათა სისტემაში და აჩვენებს აქ, რომ შეიძლება ეხებოდა კოლექტივს, მოკლედ ადამიანებს და ასევე სამიანების თასები, რა თქმა უნდა, დღესასწაულია, ცხოვრებისეული ბედნიერების შეგრძნება, ადამიანს დაკარგული ქონდა ეს ყველაფერი, შეიძლება ითქვას, შესაძლოა რაღაცებს ზედმეტად ზედაპირულად უყურებდა, ზედმეტად ჰარიჰარალოდ აღიქვამდა გარკვეულ პროცესებს და ადამიანს მოკლედ კარმული გაკვეთილი აზიარა სამყარო. და შესაბამისად ახლა ადამიანი ცდილობს, რომ უფრო მეტად ზომიერად, ადეკვატურად და გათვლილად მართოს საკუთარი ენერგია, რესურსები, ფინანსები, ყველაფერი, რაც მოიაზრება ახლა მისთვის ესეთ მნიშვნელოვან საკითხად, ხო? კარგით, მოდით ვნახოთ თქვენთან რატომ არ გამოდის ჩაფიქრებული ადამიანი კონტაქტზე. რატომ არ გამოდის ჩაფიქრებული ადამიანი თქვენთან კონტაქტზე? რა არის რეალური მიზეზი? მოდი ვნახოთ. სამარკაში ვნახოთ. რა არის რეალური მიზეზი, რომ ადამიანი არ გამოდის თქვენთან კონტაქტზე? ათიანების ამბობს, რომ ძალიან რთულია თქვენთან, ძალიან რთულია. შეიძლება ადამიანს რაღაცა უფრო მეტად მარტივი ურთიერთობები უნდა და ძალიან რთულია. ადამიანი არ გამოდის კონტაქტზე, იმიტომ რომ გარკვეული კონტური აქვს გავლებული, იმიტომ რომ, ვთქვათ, შესაძლებელი თქვენ არ დათანხმდით მისი თამაშის წესებს, ისე როგორც მას უნდოდა და ახლა ადამიანი ცდილობს, რომ საკმაოდ ისეთი აგრესიული ენერგიები მოდის, რატომ არ გამოდის კონტაქტზე? ექვსიანების ხმლები. ადამიანი ამბობს, რომ მე შევიცვალე ჩემი მიმართულება, მე სხვა გეზი მაქვს აღებული, ადამიანს სხვა გეზი აქვს აღებული, ანუ გზები გაიყო და ადამიანი არ გამოდის კონტაქტზე, იმიტომ რომ ვფიქრობ, აქ ინტერესთა სხვაობა, ადამიანებმა ვერ გაუგეთ ერთმანეთს, ადამიანები ვერ შეთანხმდით, ასე ვთქვათ, ურთიერთობის წესებზე, რაც, რა თქმა უნდა, მისთვის საკმაოდ რთული აღმოჩნდა სხვათა შორის, ხო? ის, რაც მას უნდა და ურთიერთობებში არ აქვს მნიშვნელობა, ვინ ჩაიფიქრეთ. საბოლოო ჯამში მისთვის შეიძლება ადამიანს არ უნდა და ზედმეტი პასუხისმგებლობების აღება და უნდა და რაღაცა კონკრეტული ჩარჩო ურთიერთობაში და იმ ჩარჩოს იქით გადასვლა არ უნდა და, ხო? რაში იგრძნო თქვენთან დაკავშირებით ეს ათიანების კვერთხები ჩაფიქრებულმა ადამიანმა? რაში იგრძნო? არქანი შეყვარებულები. სავარაუდოდ ეს იყო ურთიერთობები, რომელშიც არ გამოურიცხავრო სამკუთხედის ამბებიც იყოს თქვენი მხრიდან, მისი მხრიდან, ახლა ამას არ განვიხილავთ აქ ეს სხვა საჯარო გაშლებში და ყოველ შემთხვევაში რამდენადაც ვთქვათ საინტერესო იყო ეს ურთიერთობა თქვენთან და სასიამოვნო, იმდენად მძიმე და ვთქვათ მტკინვეული აღმოჩნდა მისთვის. გასაგებია, ხო? არკანი შეყვარებულები და კიდევ რა აღმოჩნდა მისთვის? ქურუმი ხალი, აქ შეგვიძლია მაქვს, ან ვიღაცას ეკუთვნით, ან ის ეკუთვნის ვიღაცას, ხო? ანუ სამკუთხედის თემა, ფაქტია, რომ უმეტესწილად აქ საჯარო გაშლას უყურებთ და რა თქმა უნდა, ყველასთან ერთნაირი პასუხი სინქრონი შეიძლება 100-დან 100-ში არ რეზონირდეს, თუმცა ჩემს საჯარო გაშლებზე ხშირად წერენ, რომ 100-დან 100-ში რეზონირდება. აქ არის მესამე პირი, ხო? ვინ არის მესამე პირი? ეს უკვე რა თქმა უნდა სხვა ამბავია, ხო? და არ გამოვრიცხავ, რომ თუ თქვენ ხართ ეს
მესამე პირი, მისთვის საკმაოდ რთული აღმოჩნდით. რთული, სხვათა შორის რაღაც ქვეცნობიერ დონეზე, ყველას არ ეხება ფიქრობს, რომ ადამიანზე რაღაცნაირად ზემოქმედებთ, манипуლირებთ, მაგიურად, არამაგიურად. და ზოგადად ძალიან რთული ადამიანი ხართ, ხო? ეს თქვენი მით უმეტეს თუ სხვადასხვა მაგიური, ვთქვათ, სიღრმეებით და შემეცნებითი ფილოსოფია, ფსიქოლოგია, აი ამ საკითხებით ხართ, ეს კაცებს ძალიან არ უყვართ, ხო? მათი twin-ისთვის ეს აღიქვება როგორც ძალიან დიდი საფრთხე. მიხვდით ხომ, იმიტომ რომ სულ აქვთ ის განწყობა, რომ ქალი მათით თამაშობს, მათით манипуლირებს, მათი მართვა სურს და ყოველთვის ცდილობენ ხოლმე რომ ამ დროს ან გააუფასურონ, ან თავი დაიცვან აგრესიულად, პასიურად აგრესიულად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ ჩანს რომ თქვენი ენერგიები მას საკმაოდ აშინებს, მოდი ასე ვთქვათ და ბევრ პასუხისმგებლობების მომენტს უღვიძებს. რაც რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში არც ერთ მხარეს არ აწყობს ნამდვილად. კარგი, მე ახლა კითხვა მაქვს ესეთი ადამიანთან. გამოვა თუ არა კონტაქტზე? გამოვა თუ არა კონტაქტზე? ჩაფიქრებული ადამიანი გამოვა თუ არა კონტაქტზე თქვენთან? მოდით ვიკითხოთ ერთი თვის ვადაზე. ზოგადად მე ჩემი გადმოსახედიდან თუ საყვარელი მამაკაცი ერთი დღე მაინც ჩააგდებს, ასე ვთქვათ, თქვენს მოკითხვას, ესე იგი თქვენი მამაკაცი არ არის. რა ვიცი, თუ არ მოუკვდა რაღაცა თუ ხო რა, სადმე თუ არა მოყავ თავი, რა ვიცი, აგრესიულ ზონაში, საომარ ზონაში, ანუ აი ამ შემთხვევაში შეიძლება რაღაცები გაიგოს, ან ჩაეძინა, ისე ძალიან ჩაეძინა, რომ ვეღარ გაიღვიძა. მოკლედ სხვა შემთხვევაში იცოდეთ რომ აქ ან დამატებითი საბურავის ამბავია, ან ახლა კომფორტულად ვარ, მე არ ვარ კომფორტულად და უფრო სხვა კომფორტის ზონას ვეცებ, ხვდებით ხო რა შეესაქმე, ჩვენ კი ქალები ვცდილობთ რომ მაქსიმალურად რაღაცა ვარდისფერი სათვალები მოვირგოთ და რაღაცებით ჭყალში გავაправოთ, სლენგს გამოვიყენებ, მამაკაცის ესეთი ქმედება რომ რაღაც თავის-თავში იკეტება, ძალიან დაგის არის, ასეთია, ისეთია ხო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. თუ თქვენთვისაც ეს თამაშობანი საინტერესო, რატომაც არა, ოკეი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის რაღაცა პერიოდი ქალების ასაკში დგება ის პერიოდი, როდესაც მთელი ეს манипуляციების სცენები და სიგიჟეები აღარ არის მიმზიდველი და საინტერესო და უფრო მეტად სიმშვიდე და გასაგები, ვთქვათ, ურთიერთობები აინტერესებს, სადაც უკვე მთელი ეს იტალიური ნებათა ღელები და ბრაზილიური დაუსრულებელი სერიალები უკვე კარგავს აქტუალურობას, ხო? კარგავს აქტუალურობას. კარგით, მოდით ახლა ჩვენ ვნახოთ, გამოვა თუ არა ჩაფიქრებული ადამიანი ერთი თვის ვადაზე კონტაქტზე. გამოვა თუ არა კონტაქტზე? პასიურია. პასიურია. გამოვა თუ არა კონტაქტზე? გამოვა თუ არა კონტაქტზე? იცით რა არის? შეიძლება გამოვიდეს ერთადერთი მიზეზით და ერთადერთი მიზნით გამოვიდეს, ხო? იმიტომ რომ თვითონ არის ხმლების მეფის ენერგიაში. მისი ენერგიები საკმაოდ აგრესიულია. ახლა რასაც უყურებ, მისი არკანი მთვარეცხნი რატო აქვს თქვენთან დაკავშირებით ესეთი ორვიანების თასები? არკანი სამყარო. არკანი სამართლიანობა. კარმული ამბებია ნამდვილად, რას ნიშნავს ხო კარმული ამბები? შეიძლება ადამიანები მატერიალურ სხეულებრივ დონეზე ვერ უგებდნენ ერთმანეთს ფიზიკურ სამყაროში, მაგრამ ენერგეტიკულად სადღაც იყვნენ გადაჯაჭულები, სადაც ენერგეტიკულ დონეზე ადამიანები გრძნობენ ერთმანეთს, ადამიანები თუ აქ რაღაც ხელოვნურ ჩარევებს არ აქვს, ხო, რა თქმა უნდა, ადგილი, ადამიანები გრძნობენ ერთმანეთს ენერგეტიკულად, გარკვეული ასპექტებით ეჯაჭვებიან ერთმანეთს, მაგრამ ფიზიკურ დონეზე ძალიან უჭერთ ერთად ყოფნა, აქ სხვადასხვა მიზეზები შეიძლება იყოს, ვერ უგებდნენ ერთმანეთს, სადღაც ტოქსიკურები იყვნენ ერთმანეთისთვის
მაგრამ იცით რა არის ტოქსიკურობაც ისეთი მომენტია საბოლოო ჯამში ჩემმა წლების მუშაობა მაჩვენა რომ ერთი მხარეა ტოქსიკური და მეორე ვარდისფერი და ფუმფულა და უიეს როგორ დამემართა ესეთი რაღაცა მე მგონი რომ ეს აღარ არსებობს იმიტომ რომ ის ტოქსიკურიც იმიტომ ეწებება მეორე ადამიანს ენერგეტიკულად იმიტომ რომ თქვა თუ ამას ტოქსიკურ მომენტებს ეძახით ესე იგი თქვენშიც არის ეს ტოქსიკურობა და ორი ტოქსიკური მომენტი ენერგეტიკულად მსგავსი ერთმანეთს ეთამაშება ასეთ დემონურ თამაშებს ხო რომელიც საბოლოო ჯამში ორივეს თავს რაღაც მნიშვნელოვან და ცოცხალ ადამიანად გაგრძნობინებენ ხო ხა შევთანხმდეთ რომ მსხვერპლის და მოძალადეც ორივე ერთი და იგივე манипуляторია ორივე იღებს იმას ხშირ შემთხვევაში რა თქმა უნდა ყველა შემთხვევას არ გულისხმობ რაც საბოლოო ჯამში ორივეს აწყობს და სიამოვნებს ხო გუშინ დავწერე მზის ადამიანის გვერდზე ამასთან დაკავშირებით პოსტი სხვათა შორის. ასე რომ თუ გამოვა ყოველ შემთხვევაში სცენარის შეცვლას არ დაელოდოთ, იქნება პრეტენზიები, იქნება ზოგადად მისი ფსიქიკაზეც ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს, ხო, შეიძლება ქონდა გარკვეული წარსულ პერიოდის უკან, ახლო წარსულში რაღაც ძალიან დიდი სირთულეები, ადამიანი ვერ გამოვიდა ამ ყველაფრიდან და უბრალოდ შეიძლება შემოვიდეს თქვენთან კომუნიკაციაში გარკვეული შხამით, ხვდებით ხო? გარკვეული გაუგებრობით, მხოლოდ იმიტომ, რომ სადღაც ენერგეტიკულ დონეზე ენერგია არ ყოფნის და სადღაც ენერგიის ავსება უნდა. ანუ ადამიანი რეალურად ენერგიას იღებს ამ პროცესით, ხო, როდესაც ემოციებზე გამოყავხართ, როდესაც რაღაცნაირად ცდილობს, რომ ვთქვათ, გაგაღიზიანოთ, ემოციებზე ითამაშოს, ასე რომ თუ თქვენთვის ეს ყველაფერი საინტერესოა, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ უპასუხოთ, ხო? მაგრამ კარგი, რა მიზნით გამოვა ადამიანი კონტაქტზე, რა მიზნით გამოვა ადამიანი კონტაქტზე. არკანი კოშკი, ხო, აღარ გავაგრძელოთ ხო საუბარი. მიზანი ვიცით, ხო, გასაგებია. ეს ის მომენტია, როდესაც სიძულვილიდან სიყვარულს ვერ დავარქმევ ამ ყველაფერს და სხვა რაღაც ქვია. მაგრამ ოკეი, დავარქვათ სიყვარული, რომ გესიამოვნოთ. ესე იგი, სიყვარულიდან სიძულვილამდე ერთი ნაბიჯია, აი თქვენზე არის ნათქვამი. იმიტომ რომ თითქოს აი ამ წერტილიდან წერტილში მოძრაობთ, ხო? სიძულვილი, სიყვარული, სიყვარული, სიძულვილი. ნუ მე უფრო მეტად დავარქმევდი ვნება, სიძულვილი, სიძულვილი, ვნება. ეს არის და ეს, ხო? სადაც საბოლოო ჯამში კაცი არ არის მზად ჩაფიქრებული ადამიანი რაღაცა სერიოზული ნაბიჯებისთვის და თქვენს ენერგეტიკულად ვერ უშვებთ ბოლომდე და არის ეს ინდური ფილმები, ხო? ეხლა ჩვენ აქ დავინახეთ. გავიგეთ ხო პირველი ვარიანტი და მომწერეთ, დამწერეთ კომენტარები უბრალოდ რამდენად რეზონირდა, რამდენად იცანით ჩაფიქრებული ადამიანი, ჩვენ გადავედით მეორე ვარიანტზე. მოგესალმებით, მეორე ვარიანტი ვნახოთ რა ხდება ადამიანის ცხოვრებაში ახლა, რატომ არ გამოდის კონტაქტზე და რეალურად რას გრძნობს თქვენთან დაკავშირებით. პირველი, რასაც ახლა ჩვენ ვნახავთ, ამ შემთხვევაში მეორე ვარიანტი ეს არის რა ხდება ჩაფიქრებული ადამიანის ცხოვრებაში. ახლა ოთხიანების კვერთხები. ოთხიანების კვერთხები. ნახოთ, რაზე საუბრობს ოთხიანების კვერთხები ამ შემთხვევაში. შეიძლება რაღაცა კონკრეტული საქმე, მოლაპარაკება დასრულდა მასა და კონკრეტულ ადამიანს შორის წარმატებით, ხო? რაღაც ადამიანს ერთგვარი სტაბილური სურათი აქვს წინ. მაგრამ მოდით ერთი არკანით და შევავსოთ ოთხიანების კვერთხები რას ნიშნავს ჩაფიქრებული ადამიანის ცხოვრებაში. თასების მეფე. ადამიანის ცხოვრებაში ახლა ის ხდება, რომ ადამიანი თავს კარგად გრძნობს, ადამიანი თავს ემოციურად სავსე ადამიანი, ხო? თვითონ შეიძლება ხო რაღაცა დალევასაც ეპარებოდეს, ხო? იმიტომ რომ მაინც თასების რაინდი გვაქვს, ხო? აქ რაღაცნაირად ადამიანი გრძნობებით, კარგი გრძნობებით, სასიამოვნო ემოციებით არის. შესაძლოა ადამიანი რაღაცას აღნიშნავს სხვათა შორის, აღნიშნა ახლო წარსულში. რაღაცა მისთვის სასიამოვნო, ხო?
მოდით ნახოთ მისი თასების რაინდი რას ეხება მისი თასების რაინდი. ექვსიანების ხმლებს ეხება. რა ვიცი, შეიძლება ადამიანი, განქორწინდა, დაასრულა ძველი ურთიერთობები სიტყვაზე, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში ყველას არ ეხება ეს საჯარო გაშლა, შესაძლებელია ადამიანმა უბრალოდ რაღაცა რთული პერიოდი დაასრულა და ეხლა იძენს თავის კომფორტულობას, თავის სულიერ სიმშვიდეს ეხლა აწყობს თავის საკუთარ დაშლილ ვთქვათ ენერგიებს და ცდილობს რაღაც ერთიმთლიანი შექმნას, ხომ? ფაქტია, რომ ადამიანმა რაღაცნაირად რთული პერიოდი გაიარა, მაგრამ რატოღაც სასმლის სუნი მომდის, არ ვიცი რატომ, მაგრამ თითქოს ადამიანი მაინც რაღაც დასალევისკენ მიდის, საინტერესოა. ექვსიანების ხმლები, ანუ რას ეხება ექვსიანების ხმლები? რას ეხება ექვსიანების ხმლები? ადინოკი ვოლკ. ექვსიანების ხმლები ეხება იმას, რომ ადამიანი ახლა გასულია განდეგილის ენერგიებში, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანი რაღაც სულიერებაშიც საკმაოდ ინტენსიურად გადადის, რაც ნიშნავს თავის სულიერ სურვილებს, შემეცნებით მომენტებს, ხომ? ფილოსოფიურად უნდა რომ დაინახოს თავისი ცხოვრება, თქვათ, თუ რაღაცა ესეთი ნეგატიური ცვლილებები გადაიტანა ცხოვრებაში, რატომ გადაიტანა, რისთვის გადაიტანა, რა იყო ამისი მიზეზი, ხო? ანუ ნახეთ, ადამიანი რეალურად წამოვიდა ერთი რეალობიდან მეორეში, გადასულია განდეგილის ენერგიებში, განდეგილი თასების რაინდი, ანუ ეს არის განდეგილი, ახლა რომელიც ცდილობს, რომ თავისი თავი, როგორც ფრანკენშტეინმა, ესე შეაკოწიწოს და აქედან გამოიტანოს არა მხოლოდ ფიზიკური, არამედ რაღაცა სულიერი შეჯამებები, ხო? რაღაცა დადოს შედეგი. და ამ შედეგს რაღაცა კონკრეტული სახელი დაარქვას. ვერ ვიტყვიცით რა არის რომ ეხა ეს ადამიანი რაღაცა გადავარდნილია სექსუალურ აღვირახსნილ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. არა, მე აქ ვხედავ განდეგილს, რომელიც ღვინოსაც წრუპავს, ან შესაძლოა რამე სხვა წრუპავდეს, ხო? თავის ცხოვრების ფილოსოფიაშია და რაღაცნაირად გარკვეულ დასკვნებს აკეთებს საკუთარ ცხოვრებასთან დაკავშირებით, რომელიც რაღაცნაირად გადალაგების პროცესშია. გასაგებია. კიდევ რა ხდება მის ცხოვრებაში ახლა? მეორე ვარიანტი. იეროფანტი, იხედავთ იეროფანტი, განდეგილი, იეროფანტი შეყვარებულები. ათიანების კვერთხები. ხო, ან პარტნიორულ ურთიერთობებში არის აქ გარკვეული სიმძიმე, სირთულე, ადამიანის შესაძლოა ნახეთ ძველი ფორმატი ურთიერთობების, რაც ჰქონდა მას პარტნიორულ ურთიერთობებში, მისთვის არის ძალიან მძიმე. რატომ არის ძალიან მძიმე? რატომ არის ძალიან მძიმე? ძალიან საინტერესოა. არ გამოვრიცხავ, რომ აქაც სამკუთხედის თემა იყოს, შეიძლება 4 კუთხედის. ადამიანი, რომლის გონებაშიც ახლა 2 ქალია, ხო? 2 ქალია და სიმართლეს გეტყვით, 2 ადამიანი, ერთი მხრიდან ეკაჩება ენერგეტიკულად, მეორე მხრიდან, ხო? მაგრამ ვერ გეტყვით, რომ ახლა ადამიანი რაღაცნაირად კაჩავს თქო, ან ერთს ან მეორეს, იმიტომ რომ მაჩვენებს, რომ ბევრი ენერგია და რესურსები ჭირდება იმისთვის, რომ მისთვის გასაგებ სცენარამდე და პოზიციამდე მივიდეს, მაგრამ მთლიანობაში ადამიანი არის განდეგილის ენერგიებში, რაც ნიშნავს იმას, რომ აი მაქსიმალურად ცდილობს, რომ არსებული კარმული გაკვეთილიდან და ადამიანი არის ახლა კარმულ გაკვეთილში, მიიღოს მისთვის სწორი გადაწყვეტილებები, ხო? ისე რომ არ იყოს ეს რაღაცა ცეცხლოვანი, უცაბედი, არა, ადამიანი ცდილობს, რომ ეს მაქსიმალურად გონივრულად გააკეთოს.
იმიტომ რომ ხდება რომ რაღაცა სცენარები აღარ მუშაობს მისთვის და ენერგიაც ვერ უკაჩავს სლენგს გამოვიყენებ. კარგით, მოდით ესე დავსვამ კითხვას. ყველაზე რთულ პერიოდს ახლა ადამიანი ცხოვრების რომელ ეტაპში გადის? მეორე ვარიანტი. ქურუმი ქალი. ოხ, როგორ ეს ქურუმი ქალი, არ ვიცი, ქალია მის გონებაში, რომელიც ტვინს ურევს. რომელიც უნდა რომ თავიდან ამოიგდოს, მაგრამ ვერ იგდებს ამ ქალს, იმიტომ რომ ებრძვის ამ ფიქრებს. რატომ უნდა რომ თავიდან ამოიგდოს? იმიტომ რომ ძალიან აღაგზნებს. იმიტომ რომ უკვე ენერგია არ ყოფნის, აღარ იცის იმუშაოს, აღიგზნოს, თქვენზე იფიქროს, იქით სხვაზე იფიქროს. ხვდებით ხო? იმიტომ რომ გრძნობს, რომ რაღაცები მისთვის გაუგებარია, ბევრ ენერგიას ართმევს, ძალიან ბევრ ენერგიას ართმევს. რატომ ებრძვის ამ ფიქრებს? სამკუთხედის ამბავია აშკარად, სამკუთხედის ამბავია ნამდვილად არკანი მზე, თასობის დედოფალი, რვიანების კვერთხები, რომ აშკარად გაუთვალისწინებელი სცენარი ხართ მის ცხოვრებაში, რატომაც მინდა რომ თქვენზე ვთქვა ეს, როდესაც ან თუ მაგალითად ცოლის პოზიციიდან მისმენთ, მაშინ ქურუმი ქალი ამ შემთხვევაში მესამე პირი შესაძლებელია იყოს მის ცხოვრებაში, რომელმაც ან არია და დარია ეს თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი, მაგრამ ხა თქვენი მეუღლე თუა და სახში თუ გიზით, ხა აქ საჯარო გაშლით არ იქნებით, რომ აი რატო არ გამოდის კონტაქტზე და ვინ ვარ მისთვის და ასე შემდეგ, ხო? ნუ სავარაუდოდ მესამე პირის ამბები უფრო თქვენსკენ არის, ხომ ასეა? და რევს ეს ფიქრები, ძალიან ბევრ ენერგიას აცლის, ვერც ხაჩავს და არის აი ამ განდეგილის ენერგიებში. კარგით, მოდით ვნახოთ რეალურად ვინ ხართ ამ ადამიანისთვის ახლა. რა ხდება მის ცხოვრებაში გავიგეთ და ცოტა შევიჭრიდეთ სიღრმეებში. ვინ ხართ მის ცხოვრებაში? მეორე ვარიანტი. ვინ ხართ ახლა მისთვის? არკანის სიკვდილი. პენტაკლების მეფე. თასობის დედოფალი. რას უშვებით ამ ადამიანს? ვინ ხართ და გამოჩნდით მის ცხოვრებაში, გაუთვალისწინებელი სცენარი აბსოლუტურად. თან საქმე რაშია, იცი, აშკარად საკმაოდ რესურსიანიც ხართ, საკმაოდ ძლიერი ადამიანი ხართ ენერგეტიკულად და შესაბამისად მეხი დაეცით ქვია ადამიანს, მივხვდით ხო? მეხი დაეცით. ვინ ხართ ამ ადამიანის ცხოვრებაში? თან ძალიან საინტერესო ენერგია გაქვთ. ცხრიანების თასები. აბსოლუტურად თქვენი კომფორტის ზონიდან უყურებთ ამ ყველაფერს. ორიანების ხმლები. ვინ ხართ ამა და არ მოქმედებთ სავარაუდოდ. არც თქვენ, არც ის არ მოქმედებს და არის ესეთი. საინტერესოა. მძაფრ სიუჟეტიანია. ეს ყველაფერი. კარგით. რეალურად რას გრძნობს თქვენთან მიმართებაში ეს ადამიანი ახლა? ცხრიანების პენტაკლები. იმპერატორი ქალი. ძველი სცენარებისგან უნდა განთავისუფლება. იმიტომ რომ აქვს აშკარად თავის ოჯახთან გარკვეული ვალდებულებები, რაც უნდა რომ დაამთავროს, სხვათა შორის შეიძლება ეს იყოს სამართლებრივი რაღაცების გაზიარება, განაწილება, გაყოფა. მაგრამ თქვენთან მიმართებაში რეალურად რას გრძნობს და გრძნობს რომ ყველაფერი თქვენს ხელშია აბსოლუტურად. თქვენს ძალასაც გრძნობს და სხვათა შორის შეიძლება იმასაც ფიქრობდეს, რომ თქვენს ცხოვრებაში არის ვიღაცა და რომ მაინც იმპერატორი ქალი ხართ,
შეიძლება არ ფიქრობს და ნამდვილად არის თქვენ ცხოვრებაში ვიღაც და საბოლოო ჯამში შესაძლოა იმასაც ფიქრობდეს, რომ თქვენ არავითარ შემთხვევაში არ დატოვებთ ამ სცენარს, კომფორტის ზონას და ეს ყველაფერი მას ძალიან ანერვიულებს, იმიტომ რომ სადღაც გულის ღმში ფიქრობს, რომ მის სასარგებლოდ ნამდვილად არ გააკეთებთ არჩევას. და ეს როგორც ვარიანტი. მთლიანობაში თუ არ არის ეს 4 კუთხედი და მაგალითად თქვენ თავისუფალი ხართ, ადამიანი ფიქრობს, რომ აი აშკარად რაღაცა იერარქიული ამბავია, აშკარად მასე მეტი ხართ, დიდი ხართ. ხო, ესეთ რაღაცა შეიძლება ფიქრობდეს, ხო, იმიტომ რომ თქვენს რაღაცა იმაში ხართ, თქვენს ზონაში ხართ. თქვენ ზონაში ხართ, სადაც ნამდვილად წესდერგეთ, ცუდად არ ნაგრძნობდეთ თავს მისი გადმოსახედიდან და იმასაც ფიქრობს, რომ ამ კომფორტის ზონას მის გამო არ დაარღვევთ. კარგი. ნახოთ აბა ადამიანი გამოვა თუ არა კონტაქტზე თქვენთან ერთი თვის ვადაზე. გამოვა თუ არა კონტაქტზე ადამიანი ერთი თვის ვადაზე. გამოხვალ კონტაქტზე. სამიანების პენტაკლები რაღაცა საქმიანი წინადადებით შეიძლება გამოვიდეს პენტაკლების პაჟი, კვერთხების ტუზი. რაღაცა ახალი წინადადებით შემოთავაზებით საქმიანით. რითი შემოვა თქვენთან კონტაქტზე? სამიანების თასები, შვიდიანების თასები, თასების ტუზი, სამყარო. ვერთა როგორ ეშინია თქვენი? როგორ ეშინია თქვენი? ანუ რეალურად იცოდეთ, რომ შეიძლება რაღაცა ერთი წინადადებით შემოვიდეს, მაგრამ რეალურად შემოვიდეს თქვენთან იმიტომ, რომ აი უკვე გრძნობები შემომაწვა და აღარ შემეძლია, ხო, შემოვიდეს კონტაქტზე მაგიტომ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან ძლიერ ენერგეტიკულ ზემოქმედებას ახდენთ ადამიანს. რა უნდა, რატო შემოვა კონტაქტზე? ორიანების ხმლები, 10-იანების ხმლები, თან არ ვიცი რა გავაკეთო, არ ვიცი როგორ მოვიქცე. მინდა რაღაც გადავწყვიტო, ვერ ვწყვიტავ. ორიანების ხმლები არის რაღაცა გარკვეული აკრძალვები მისი მხრიდან, თქვენი მხრიდან. არა და გრძნობები მინდა გაგიზიარო ჩემო ჯულიეტა, მაგრამ ამ გრძნობებსაც ვერ გიზიარებ, იმიტომ რომ ძალიან მეშინია, რომ ავიც კიდევ ერთხელ არ მკრა ხელი, დამღალე უკვე ვიღაცა ხარ. დამღალა უკვე, დამღალა ძალიან. სამბერს უწონებს. ხო? დივნის ფილოსოფოსია. მეგობრებო, დაგემშვიდობებით. როგორც შემეძლო ინფორმაციულად შეგავსეთ. ეხლა მე მაინტერესებს თქვენი უკვე პასუხი, რა თქმა უნდა, გამოიწერეთ არხი რო არ დავკარგოთ ერთმანეთი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იცით რომ ჩემთვის მადლიერების ყველაზე დიდი ფორმა რა არის? ვიდეოს გაზიარება. გააზიარეთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ იქნებით ეგოისტები, იმიტომ რომ მარტო თქვენ არ დაგეხმაროთ თქვათ ინფორმაციულად ეს ყველაფერი. ჩვენ კი სულ მალე შევხვდებით ერთმანეთს დიდი სიყვარულით.